Parlamentis თავმჯდომარე მაღალთი ანაჭარაში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები წარადგინა. დავით ბაქრაძემ ქედის, შუახევისა და ხულოს რაიონებში აჭარის უმაღლესი საბჭოს და საქართველოს პარლამენტში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელა. ქედაში იაშა შერვაშიძე და ირაკლი ბარამიძე, შუახევში ომარ მეგრელიძე და მიხეილ მჟავანაძე, ხოლო ხულოში ანზორ ბოლქვაძე და მურმან ბოლქვაძე იყრიან კენჭს. კანდიდატებმა მოსახლეობას სიტყვით მიმართეს და რაიონების პრობლემების მოგვარებას დაპირდნენ. კანდიდატების წარდგენას ადგილობრივებთან ერთად პედაგოგები, გამგეობის წევრები და სხვა საჯარო მოხელეები ესწრებოდნენ. დღეს ნაციონალური მოძრაობა წარადგენს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებს მთიანი აჭარის სამ რეგიონში, ხულოში, ქედაში და შუახევში. ეს არის საქართველოს ის კუთხე, სადაც ფაქტიურად ბოლო წლებამდე არ არსებობდა არანაირი განვითარება. ბოლო წლებში დაიწყეთ ძალიან ინტენსიური პროგრამები, კეთდება გზები, ხულოში კეთდება ძალიან მაღალი დონის კურორტი ბეშუმში და ეს არის ყველაფერი ნაბიჯები გადადგმული იქითკენ, რომ ამ რაიონებში იყოს მეტი განვითარება, იყოს მეტი კეთილდღეობა.